და ევროპას რა თუნდა თქმა, ხო? მოდით აი ეს უბრალოდ ცოტა უფრო ძვირადღირებული ავტომობილებია და ეს ავტომობილები ჩვენ ყველა გვეყოლება საქართველოში. ახლა მინდა ყურადღება გავამახვილო ამ ავტომობილზე. აი შეხედეთ, აი ეს არის პიკაპი, რომელიც არის დღეს ყველაზე საუკეთესო ბრენდი და ჩვენ რას ვაკეთებთ. ამას ექნება GB-ი გამოა. აქ ექნება G ბარკალაია. მოდი. ეს არის ჰიბრიდი. უბრალოდ აჩვენეთ რა არის, რა ავტომობილია და მე შეადარეთ სხვა ავტომობილები. შეხედეთ. ჭერი როგორ გადადის, ტყავი, რამე თუ არსებობს ავტომობილს ყველაფერი აქვს და არის ჰიბრიდი. აი უყურე, ხელით რო ვაკეთებთ, ნახე სალონი. აი უკან რო ხელით რაღაცებს ვამონტაჟებდით, ხან გამოგდიოდა, ხან არ გამოგდიოდა. აი უყურე როგორ არის ახლა. აი შეხედეთ. აი ეს არის 360 გრადუსი კამერა და თუ რამე არსებობს, აი ამ ავტომობილს ყველაფერი აქვს. წარმოიდგინე, ეს ავტომობილი არის დღეს, აი შეხედეთ. ეს ავტომობილი არის ყველაზე საუკეთესო ავტომობილი პიკაპებში დღეს. შეხედეთ საბურავები და ახლა თუ ეს ავტომობილები ჩვენ ჩავიყვანეთ საქართველოში, თოფი არ უნდა გვესროლონ, პირიქით თავდაცვას, პოლიციას, აი ეს ავტომობილი უნდა ყავდეს და ეს არის 4-4-ზე და ეს არის საუკეთესო ავტომობილები და ეს ძალიან მალე საქართველოში იქნება. შეხედეთ ვიზუალურად რა კარგი, აი ამ პიკაპზე იქნება როგორც გითხარით ისე, აი უყურეთ როგორ არის. აი აქ იქნება GB. აი უყურეთ. აი როგორ იხურება. ნახეთ. აი ეს არის ხვალინდელი დღე რო ვიძახოდი, ხვალინდელი დღე და მოვიდა ეს ხვალინდელი დღე, ხო? და ხვალინდელი დღე აი უყურე. ჩინელები ისეთი კარგი გოგოები არიან, ძალიან მაგარი და შრომის მოყვარე ხალხი არიან და დღე-დაღამე აქ არიან, რომ საქმე გაკეთდეს, საქმე და ავტომობილები გაიყიდონ და ფული იშოვონ. შრომელი ხალხია ერთი სიტყვით. მოგზანდით.